შეძლებს დღეს პირველი გამარჯვების მოპოვებას რიგით 21 ჩემპიონატში, ასე ყველაფერი მზადარი მატჩის დასაწყებად სადაობდება, რომელიც მოიგეს ბათუმელმა ალაგბუცელებმა მათი შეტევა, თუმცა არც თუ წარმატებული ყორცნა და არაზუსტი შეტევაში გიგაკეთ ენერგია და პირველი ორი ქულა ანგარიში გაიხსნა, დაწინაურდა ბათუმი 2-0, საპასუხო სწრაფი შეტევა, თუმცა არაზუსტი. ნახოთ რა განვითარება ექნება ბათუმელთა მორი იერის პოზიციურ შეტევაში. გადადიან ბათუმელები, ბურთით ნინუა იყო, შეიჭრა, ჩავარდა მორიგი ორი ქულა და ჯარიმა შეტევაში ჯარი მოკაცრავად მიიღო დამსრულმა გუნდმა, ხოლო ორი ქულა საკუთარ ანგარიშზე კოკა ტომარაძემ ჩაიწერა და საჯარიმო ხაზრეც კიდევ ერთ ჯარიმას ყორცნის შეუძლია კიდე უფრო გაზარდოს თავისი გუნდის უპირატესობა. ჯერჯერობით კი 4-0-ია ბათუმელთა სასარგებლოდ. ეს ყორცნა ზუსტია, 5-0 წინ ბათუმია. ნახოთ რითი უპასუხებს ამ პირველ სასტარტო, ესე ვთქვათ, გაქცევას სამედიცინო უნივერსიტეტის გუნდი. არაზუსტი შეტევა კვლავ ისევ ბათუმელები ფლობენ ბურთს, ბურთით ირაკლი მიქელაძე, შორიდან ყორცნა სამქულიანი ზუსტ. ნახოთ რამდენად შეძლებენ როგორც ერთი ისე მეორე გუნდის კალათბურთელები სამიზნის გასწორებას. ჯერჯერობით კი ბურთს მეტოქის ნახევარზე ფლობენ მუზარ კანდელაკის შეგირდები და ისინი შეიყვანენ მას თამაში, რა უკვე როგორც ჩანს ლიმიტია მოწოდება ჯარიმების და საჯარიმოდან პირველი პოსტა მისი არაზუსტია. ნახოთ რამდენად გამოიყენებს 205 სანტიმეტრის სიმაღლის მქონე ცენტრი მეორე პოსტას. ზუსტია და ანგარიში გახდა 17-11 პირველი მეოთხედის დასრულებამდე 5:25. მოძებნეს შელავა, რომლის ყოცნა არავითარი გამოდგა, ბურთი ბექაურმა მოხსნა და შეტევაში გაჯარიმდა ფაქუცა აბაიშვილი უფრო სწორად ზუვითვით მეტოქის ნახევარზე შეტევის წამოწებისას მიიღო მას ჯარიმა და სროლა ორი სროლა, რომელსაც მედიკოსები შეასრულებენ. არა, როგორც ჩანს ჯერჯერობით სროლასთან საქმე არ ექნებათ, რადგან ეს მხოლოდ მეოთხე გუნდური ჯარიმა იყო ბათუმელებისა და საკუთარი ნახევრიდან განაახლეს მათ თამაში. შუანგირაძე ფლობდა ბურთს, შუანგირაძე ჭოჭუა, ისევ შუანგირაძე პერიმეტრიდან სროლა ამჯერადაც არაზუსტი საკალათბურთო ტერმინოლოგიით. გუვიტვით ამას მალაკოს ეძახიან და პარკეშიდან შესვლა ელიაძემ მოუტანა თავის გუნდს 19-11 და ბოლო წუთი მიმდინარეობს პირველი მეოთხედისა. მშვენიერი გადაცემა პარკეში ბეკაურის მისამართით, ორი ქულა შედეგიანი პასი კი მიკარამ უკაცრავად ბექა ჩიპილაძეს ეკუთვნოდა, რომელმაც მაგდა ხელსაყრელ პოზიციაში მოძებნა თავისი გუნდის ცენტრალურ თავდამსხმელი. თავის მხრივ იერიში ვერ შედგა, უბრალოდ შედგა, მაგრამ არაზუსტი იყო ბათუმელთა ხუდან და ალბათ ბოლო წამამდე დაათამაშებენ ეხლა უნივერსიტეტის კალათბურთელები ბურთს და შემდეგ განახორციელებენ ამ მეოთხედში ბოლოს როლას. დრო პრაქტიკულად ამოიწურა, ყორცნა და არაზუსტი დასრულებამდე 4-5 ნახევრით ადრე. მორიგი ჩაჭრა, რომელიც განახორციელა ბექა ჩიკილაძემ და ბათუმელებს მხოლოდ იზღა დარჩენოდათ, რომ მასზე დაჯარიმებულიყვნენ
ასე მოა ამის შეჭერება. 4 გუნდური ჯარიმა. 4 გუნდური ჯარიმა დაუგროვდათ მენიკოსებს და რაჯანი მოხაზზე დადგა ბეკა ჩიპილაძე. პირველი ყორცნა ზუსტია, მეორე გაუცუდა, თუმცა კი ეს საკმარისი გამოდგა იმისთვის, რომ ერთი გულით წინ ნუგარ კანდელაკის გუნდი გასულიყო, სამედიცინო უნივერსიტეტის გუნდი. ნახოთ რითი პასუხებს ყოველი ამას. ბათუმელთა გუნდი. ბარტოშ გოლბაძე მოძებნეს, რომლის ყორცნა არალისტი გამოდგა, საბოლოო ჩაჭრა და თავისვრი ვერ შეძლეს ბურთის შენარჩუნება. სტუდენტებმა კეშელავა სრულმოძრაობით აჩვენებდა სროლის იმიტაციას. საბოლოოდ დისტანციიდან ბათუმელთა მე-15 ნომერმა ლევან ელიაძემ ისროლა, მანაც არალუსტად საპასუხო შეტევა, რომელიც გამოიწვეს სტუდენტებმა მხოლოდ ჯარიმის ხარჯზე. უფრო ხელშესაღების სხვაობით გავიდნენ შესვენებაზე. ხორცნაც განახორციელა შორის ნაცინან არაზუსტად და როც ამოიწურა მაშასე პირველი ტაიმი, ან ორი მეოთხედისგან შემდგარი პირველი ტაიმი დასრულდა 34-32 წინ ბათუმმა, რომელსაც ირაკლი მიქელაძე ხორცნის პირველი არაზუსტი გამოუვიდა. ასევე მეორეც და მოხსნა ფარზე პირველაშვილმა, ხოლო გაუტა პარტნიორების მიერ სწრაფი იერიში ზუსტის როლით, შესაბამისად ორქულიანის როლით დააგვირგვინა კვლავ უშედეგო გარღვევა და მისი ავტორი კვლავაც ირაკლი მიქელაძე იყო. პრეტენზიები წაუყენა შეხვედრის არბიტრს ირაკლი ბერიშვილს, რის გამოც საჯმა იგი შენიშნით, ტექნიკური შენიშნით დააჯარიმა. და ორ საჯარიმოს ტყორცნის გრიგო შვაგი პირველი არაზუსტი გამოდგა, მეორე გაჭირვებით, მაგრამ მაინც აღმოჩნდა კალაჩი, რადგან ივანე მაისურაძე შეეცდება გამოიყენოს ორის როლა. 40% მანეს უკვე კარგად შეასრულა. ნახოთ როგორ გაართმევს თავს მეორეს როლას. ესე ზუსტი 100%-იანი მონაგარია, შესაბამისად 49-43 თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის გუნდია. მესამე მეოთხედისა ალბათ სრულად ამოწურავენ დროს, ასეც იქცევა ჩიკულაძე. ორცნა არაზუსტი, ამატებდა პატრონი კაბექაურმა. ფიქრობ მესამე მეოთხე საბოლოო ანგარიში დააფიქსირა. დიახ, 161.3 ფრანგატისე და გულათა სხვაობა უკვე 15-ს მიაღწია. კეშელავას პარკვეში და ზუსტი ყორცნა განეხორციელებინა არ გამოუვიდა, სამაგიეროდ დისტანციიდან სროლა ძალიან გამოუვიდა გო შვანგირაძეს და შეგვიძლია ვთქვა, რომ დაუსვა დღევანდელ შეხვედრაში გამარჯვებულის ვინაობის გამოვლენას 85-67 და 30 წამზე ნაკლები მატჩის დაწყებამდე. შეგვიძლია უკვე ვინც განსაკუთრებით ვინც გულშემატკივრობს თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის მიულოცოს და მიულოცოს ყველა ერთად ეს გამარჯვება ჯეიშვილის უკაცრავად მიგზავნ კანდელაკის შეგირო მათ პირველი გამარჯვება მიმდინარე სეზონში იზე იმეს. ეს უკვე 16 წამში მომხდარი დაფიქსირებული ფაქტი იქნება. აღარც ბათუმელები იქ და მაინც ახლა რომ ვთქვათ
ჰყავს შეტევების დაგვირგვინებაში სრულად დასრულდა მატჩი და იგი სამედიცინო უნივერსიტეტის გუნდის გამარჯვებით ანგარიში 5:67 კიდევ ერთხელ ულოცავთ მათ ამ გამარჯვებას, ხოლო ბათუმელებს მომავალ მატჩებში უსურვებთ წარმატებულ გამოსვლას.